საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენი საუბრის თემაა ბესიკ ხარანაულის ლექსი ხეები. ეს არის ვერლიბრის თავისუფალი ლექსის ნიმუში. საერთოდ ამ პოეტთან არის დაკავშირებული ლექსის ამ ფორმის აღორძინება, განახლება. მასთან ერთად გვინდა გვახსენოთ თანამედროვე შესანიშნავი პოეტი ლია სტურუა, რომელმაც თავისი შემოქმედებით ხელი შეუწყო ამ ფორმის დახვეწას, ამ ფორმის ახალ-ახალი ნიუანსებით წარმოჩენას. საერთოდ თავისუფალი ლექსი, ჩვეულებრივი ლექსისაგან იმით გამოირჩევა, რომ მასში არ არის რიტმები. მას არ აქვს მარცვალთა თანაბარი რაოდენობა, თუმცა აქვს თავისებური რიტმი, რომელსაც ქმნის აზრი და ემოცია. და ყველა პოეტთან ეს განსხვავებულად იქმნება. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია პოეტის ნიჭიერება და მისი დამოკიდებულება ამ ფორმასთან. რა სიახლეებს აღმოაჩენს და როგორ განავითარებს მას, როგორი აქვს მას მუსიკალური გზნობა და სხვა. ქართული თავისუფალი ლექსის ერთ-ერთ პირველ ნიმუშად მიჩნეული არის გრიგოლ ორბელიანის მუშა ბოქულაძე. მე მითხა გავეხსენო ილია ჭავჭავაძის წერილი. ამ წერილს ქვია წერილები ქართულ ლიტერატურაზე, რომელშიც ის მიმოიხილავს ქართულ მწერლობას და საგანგებოდ აღნიშნავს შემდეგს, რომ გრიგოლ ორბელიანმა გვაჩვენა, რომ ქართულ ენაზეც შესაძლებელია თავისუფალი ლექსის შექმნა, თავისუფალი ურითმო ლექსის შექმნაო. ეს არის ეგრეთ წოდებული თეთრი ლექსწყობა, რომელიც ხმოვანებით და მუსიკით არანაკლებია რითმიანი ლექსისა. და მუშა ბოქულაძე ამ შვენიერი მწყობრ სიტყვაობის, ასე უწოდებს ილია, შეუდარებელი მაგალითიაო. ხა დაუბრუნდეთ ისევ ბესიკ ხარანაულის ლექს ხეები, რომელშიც პოეტი წარმოაჩენს თავის დამოკიდებულებას ცხოვრებასთან. აქ არის ტკივილიანი დაფიქრება ადამიანური ყოფის არსზე, ცხოვრებაზე ზოგადად. წაგიკითხავთ ლექს: ღმერთო, როგორი წუთიერი არის ცხოვრება, შეყვარებულნი სიყვარულსაც ვერ მოასწრებენ, მაგრამ როგორი ხანგრძლივია იგი ჩვენი ტკივილებისთვის, როგორ არ ყოფნის დიდ საქმეებს ერთი ცხოვრება, მაგრამ როგორი ხანგრძლივია იგი ჩვენი წვრილმანებისთვის, რაც კი ვიცხოვრე იმდენ ხანს, რომ გლებში მეცხოვრა, ხომ ძმათ ჩამთვლიდნენ, ხომ აღარასოდეს მიმტყუნებდნენ, არ გამწირავდნენ, მე მგელს კაც როგორ შევადარებ, მაგრამ განამხოლოდ იმიტომ, რომ ორივეს იმეშინია და ვეკრძალები, უფრო იმიტომ, რომ ამ არსებებს მეტი ასხვავებს, ვიდრე არის შედარების მათი მიზეზი. მგელი თავის ზნეს არასოდეს გამოიცვლის და ის ზნესთვისას, ვინც უერთგულებს, ხომ მართალია და მართალი ხომ მშვენიერიც არის და სანდოც. დამნაშავეა თავის ზნეს, ვინც მალიმალ იცვლის და დამნაშავე მართალს, აბა, ვით შევადარო. რაც ხალხში ვიცხოვრე იმდენ ხანს, რომ ტყეში მეცხოვრა, ხეებს ხომ მაინც გავარჩევდი ერთმანეთისგან, ვიშრიალებდი მეც იმათთან, დღეს გაცნობილი ახალთვისებით ხვალი აღარ გამაკვირვებდა. რაც ხალხში ვიცხოვრე იმდენ ხანს, რომ ცაში მეცხოვრა, ვიკიაფებდი მეც ვარსკვლავად, მაგრამ საბრალოს მაინც მიწისკენ მექნებოდა მზირალი თვალი, ვით მგლის ყმუილი და მარტოობის ხვევნა შრიალი, რადგან ესაა მიწა, მე აქ მცივა და აქამ ცხელა, ესაა ხალხი, ჩემი მტრები და ჩემი ძმები, და რად ვებრძოლო, ან სულ მოკლედ, რატომ მიყვარდეს, განა მათ არ შემქნეს პოეტად თავიანთი უხეში ხელით, რადგან მე ვწერ ადამიანებზე, საამისოდ მე აღმძრავს ჩემი ახირებული თვისება, რომ მათ ვეკუთვნოდე. მე ვწერ ადამიანებზე, საამისოდ მე აღმძრავს მათი ახირებული თვისება, განიცადონ, ეწამონ და ვიღაცებში აღმოაცენონ უნარი, რომ მათი ვნებები თანაგრძნობით აღიწეროს. ღმერთო, როგორი წუთიერი არის ცხოვრება, ამ სიტყვებით იწყება ეს ლექსი. ეს სიტყვები, რა თქმა უნდა, გაგვახსენებს ბიბლიურ სიბზნეს: წელი ათასი, ვითარცა დღე ერთი, ან კიდევ, რომ ყოველივე ამაოა, ამაოა ამაოთა და ყოველივე ამაო. ეს ცხოვრება ხომ მართლაც დაუდგრომელია და წარმავალი. ასეთი წუხილით იწყება ეს ლექსი. ხალხური ლექსიც რომ გავეხსენოთ,
წუთი სოფელი რა არის, აგორებული ქვა არის, რა წამს კი დავიბადებით, იქვე სიკვდილი მზა არის, ან კიდევ ბინდისფერია სოფელი, უფრო და უფრო ბინდდება, რა არის ჩვენი სიცოცხლე, ჩიტივით გაგვეფრინდება. თვითონ სიტყვა წუთი სოფელი მიანიშნებს, რომ ხანმოკლეა ჩვენი ცხოვრება, წუთიერი, თვალის დახამხამებაში ქრება ყოველივე და ეს არის ძალიან დიდი ტკივილი ადამიანისა, დროში არსებობის ტკივილი, ადამიანი ხომ მარადისობისაკენ, უკვდავებისაკენ მიისწრაფ. Და პოეტი კი ამას ასე ორიგინალურად უჩვეულოდ გამოხატავს. შეყვარებულნი სიყვარულსაც ვერ მოასწრებენ. ეს, როგორც აღნიშნეთ, მართლაც სხვა კუთხეა ამ თემის დასანახავად. დროის იდუმალ ფენომენს არაერთი ადამიანი ჩაფიქრებია, ამ ფენომენზე დაფიქრდა პოეტიც და ასე გამოხატა. სიყვარულის ვერ მოსწრება, ეს არის ტრაგედია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უსიყვარულოდ ინგრევა და იშლება მთელი სამყარო. პოეტისთვის ამ ლექსის მიხედვით დრო არის ერთგვარად პარადოქსული მოვლენა. იგი ერთდროულად ხანმოკლეც არის და ხანგრძლივიც. სიყვარულისთვის ის არის ხანმოკლე, მაგრამ ტკივილისთვის არის ხანგრძლივი. აქ სიყვარული და ტკივილი არის კონტრასტულად წარმოჩენილი. პოეტისთვის, რა თქმა უნდა, სიყვარული არის შვება, დიდი მადლი არის, ნეტარება, ბედნიერება, ტკივილი კი ამისი საპირისპიროა. სადაც სიყვარულია, რა თქმა უნდა, იქ ტკივილს არაფერი ესაქმება. და ლექსში ვკითხულობთ, მაგრამ როგორი ხანგრძლივია იგი ჩვენი ტკივილებისთვის? ლექსში ერთმანეთს უპირისპირდება კიდევ ორი რამ: დიდი საქმეები და წვრილმანები. ადამიანებს ორივეს გაკეთება შეუძლიათ, დიდი საქმეებისაც და წვრილმანებში თავის გაყოფაც და მისთვის დიდი დროის დათმობა. დიდი საქმეების კეთება, რა თქმა უნდა, სულ დიდ ადამიანთა ხვედრია. ჰამლეტი რომ ამბობს, სულ დიდ ქნილებას რა შეფერის ის რომ იტანჯოს? დიახ, ტანჯვა შეფერით სულ დიდ ადამიანებს და რა თქმა უნდა, დიდი საქმის კეთება დიდ ტანჯვასთან არის დაკავშირებული. ასეთნი ყოველთვის პირადულზე მაღლა საზოგადო საქმეს აყენებენ. აკაკი რომ წერდა, რას მიგვიან პირადი მწუხარება, მოკვდეს კაცი თუ პირუტყს ედარებაო. ასეთნი არიან პოეტები სწორედ, რომელნიც სულიერ საზდოს ქმნიან ადამიანებისათვის, კითხულებს მაღალ იდეალებს, სიკეთეს, სიყვარულს, წმენას, სათნოებას უქადაგებენ. სულიერი ცხოვრების მატერიალურ ცხოვრებაზე აღმატებულობას წარმოაჩენენ ისინი თავიანთ პოეზიაში. თუმცა ადამიანი არის ხორციელი არსება და ხშირად არის წვრილმანებს მიჯაჭვული. როგორც აკაკი წერს, ადამიანებს ხშირად აღელვებთ ჭიანჭველური ანგარიშები. ეს კარგად გამოხატავს სწორედ ამ წვრილმანების რაობას. ასე რომ, დროის ხანგრძლიობა ყოფილა ძალიან სუბიექტური, ესე იგი ის არის დამოკიდებული თვითონ ადამიანზე და სხვა ცხოვრებისეულ გარემოებაზე. ზოგს ეცოტავება, ვინც დიდ მიზანს ისახავს და ზოგს კიდე ებევრება, ვინც წვრილმანებს არის გამოკიდებული და რა თქმა უნდა, პოეტს არასოდეს არ ყოფნის დრო. ერთი პოემა აქვს ბესიკ ხარანაულს, რომელსაც ჰქვია ხეიბარი თოჯინა. ძალიან საინტერესო პოემა, გირჩევთ წაიკითხოთ, ამჯერად მინდა გაგახსენოთ რამდენიმე სტრიქონი. დრო მაშინ მიყვარს, როცა მიაქვს, როცა ზდილი კარის კაცივით ჩამომართმევს ტვირს და წაიღებს დაუზარებლად. შენ თვალს აყოლებ, მერე გარბი ხარ, რომ შეივსო სიმსუბუქე მხრებმა რომ იგრძნესო. ლექსში, ამ ლექსში, რომელზედაც საუბრობთ, უცებ შემოიჭრება, რა თქმა უნდა, ტკივილიანი დაფიქრება ადამიანურ არსზე. ლირიკული გმირი თითქოს გაუცხოებია ადამიანებს და მათ წარმოაჩენს როგორც ნიღაბაფარებულებს, რომელნიც ნამდვილ სახეს არასოდეს აჩვენებენ და პოეტს უჭირს მათი შეცნობა, რადგან ამ ნიღბებს წარამარა იცვლიან. არადა, ღმერთმა ხომ კაცი შექმნა ხატად და მსგავსებად თვისა, ჩააფერა უკვდავი სული და მიანიჭა თავისუფალი ნება, აირჩიოს კეთილი ან ბოროტი. ადამიანი უნდა ემსგავსებოდეს მუდმივად ღმერთს, ესე იგი მუდმივად თავის თავს. არადა, ადამიანი სამწუხაროდ ზნეს იცვლის და ხშირად მისი სიკეთე ბოროტებით იცვლება. და ლექსში შემოიჭრება მგლის თემა. საერთოდ მგელი მრავალნიშნულოვანი სიმბოლო არის ლიტერატურაში. იგი ხშირად არის კარგი ვაჟკაცის სინონიმი. ამავე დროს მგელი განასახიერებს სისასტიკეს, ბოროტებას, ეშმაკს, დაუნდობლობას. ამ ლექსში, ბესიკ ხარანაულის ამ ლექსში, მგელი ერთნიშნულოვანი სიმბოლოა, არა აქვს მას აქ რაიმე მრავალნიშნულოვანი გააზრება. პოეტმა იცის მგლის თვისება, რომ ის არასოდეს მოიშლის მგლობას. ეს კარგად აისახა ანდაზებშიც. მგლის თავზე სახარებას კითხულობდნენ, მას კი ტყისკენ გაურბოდა თვალიო. ეს ნიშნავს, რომ მგელი არის თავისი ბუნების ერთგული.
აქ შეიძლება ვაჟა-ფშაველას მგელიც გავიხსენოთ, მონანიე მგელი, რომელშიც ისე გადაზდალავს მისი მტაცებლური ბუნება და ბოლოს ასე დაიღუპება. მგლებში ცხოვრება ამ ლექსში დაპირისპირებულია ადამიანურ ცხოვრებასთან. ეს არის ორიგინალური ხედვა. კითხველისთვის უჩვეულოა, რომ ლირიკულ გმირს უჩვენია, რომ გლებთან ცხოვრობდეს, რადგან ისინი ყოველთვის ნამდვილ სახეს აჩვენებენ, არასოდეს ფარავენ თავიანთ ზნეს. ასეთი ანდაზა მინდა კიდევ გაგახსენოთ, მგელმა კბენა არ იცოდა და ადამიანმა ასწავლაო. ადამიანები კი მგლისგან განსხვავებით ხშირად იცვლიან თავის ბუნებას, იმად წარმოაჩენენ თავს, რანიც არ არიან. და მე მინდა გაგახსენოთ ნიკოლოზ ბარათაშვილის ერთი პირადი წერილიდან პატარა ფრაგმენტი, სადაც სწორედ ამასჩივის პოეტი მაიკ ორბელიას წერს, რომ ვინც მაღალი გრძნობის მექონი მეგონა, იგი ვნახე უგულო. ვისიც სული განვითარებული მეგონა, მას სული საერთოდ არ ჰქონია. ვისიც გონება წამდა ზეგარდ მონიჭად, მას არამცთუ განსჯა ჰქონია. ვისიცა ცრემლნი, მეგონებოდენ ცრემლად სიბრალულისა, გამომეტყველად მშვენიერი სულისა, თურმე ყოფილან ნიშანი ცბიერებისა. წვეთნი საშინელის საწამლავისაო. მართლა საშინელი სასოწარკვეთილება გაისმის აქ ნიკოლოზ ბარათაშვილისა. ბესიკ ხარანაულიც სასოწარკვეთილია ამის გამო, რომ შეცდა ადამიანებმა მოატყუეს, იმედი გაუცრუეს, სხვებად მოაჩვენეს თავი. ლირიკული გმირი ფიქრობს, რომ გლებში რომ ეცხოვრა, ისინი ძმად მიიჩნევდნენ, შეიყვარებდნენ, ლოკმას გაუყობდნენ, იზრუნებდნენ მასზე და არასოდეს არ უღალატებდნენ, არ გასწირავდნენ. სამწუხაროა, რომ ლირიკულ გმირს ამ ლექსის მიხედვით კაცისა და მგლის თანაბრად ეშინია. მას მოსწონს ეღანას ვისაუბრებ თავის შესახებ, რომ გელი არის ბუნე თავისი ბუნების ერთგული. ამიტომაც ის არის მართალი თავის თავთან და ყველას მიმართ. მართალი ხომ შვენიერიც არის და სანდოც, აღნიშნავს პოეტი. მას დამნაშავედ მიაჩნია ადამიანები, რომლებიც თავიანთ ნამდვილ სახეს მუდმივად მალავენ. ამ თვალსაზრისით ადამიანს აღემატებიან ხეებიც. პოეტი წერს, რომ ამდენხანს ტყეში რომ მეცხოვრა, ხეების გარჩევას მაინც ვისწავლიდი ერთმანეთისგან და მეც მათთან ბედნიერი ვიშრიალებდიო. ლექსში ჩანს, რა თქმა უნდა, წყურვილი ბუნებასთან სიახლოვისა, მასთან შერწყმისა. მე აღარასოდეს დაუბრუნდები ადამიანად. ბუნება უხვია, იშოვის ჩემთვის შესაფერ სახეს, მაშ მეორედაც იმავ როლს ხომ არ მომაკუთვნებს, რომელშიც ერთხელ უკვე მცადა და ვერ ვივარგე. წერს პოეტი ერთ პოემაში, წეღანაც ვახსენეთ, ეს არის ხეიბარი თოჯინა. რა თქმა უნდა, ბევრი ლექსი შეიძლება გავიხსენოთ, რომლებშიც პოეტები წუხან იმის შესახებ, რომ ისინი არიან ადამიანები და არ არიან ბუნების შვილები. მაგალითად, გამორჩეული ლექსი ვაჟა-ფშაველას რამ შემქნა ადამიანად, რომელშიც პოეტი ოცნებობს, ნატრობს ნეტავი წვიმაყოფილიყავიო. რამ შემქნა ადამიანად, რატომ არ მოველ წვიმადა, რომ ყოფილიყავ მუდამა, ღრუბელთ გულმკერდის მზირადა, მიწაზე ჩამოსაგდებად, ცვარად ან თოვლად ცივადა, არ გამწირავდა პატრონი, ასე ოხრად და ტივლადაო. ბესიკ ხარანაულის ლექსში ჩანს ადამიანთა შეცნობის წყურვილი, აგრეთვე საკუთარი თავის შეცნობის წყურვილი უპირველეს ყოვლისა. თავის შეცნობა ხომ, როგორც ცნობილია, ეს არის სამყაროს შეცნობის საფუძველი. სხვა ლექსში ბესიკ ხარანაული წერს, წვიმა არის ისეთი, როგორიც წვიმაა. ქარსაც მოიყოლებს, როგორიც ქარია. და მივდივარ მეც, განა ისეთი, როგორიც ვარ. აი ეს, რაც მივდივარ, ეს მომახელთებინა. ესე იგი, ამ სტრიქონებში წარმოჩენილია, რომ ადამიანი ყოველწამიერად იცვლება და პოეს სურს, რომ აი სწორედ ეს ყოველწამიერი საკუთარი არსება მოიხელთოს და შეიმეცნოს. ხოლო ბესიკ ხარანაულის შუადღის წიგში კი ვკითხულობთ, რაც მე არ ვიცი, ეს არის ცხოვრება. რასაც არ ვიცნობ, ადამიანი, მაგრამ ამაებსაც არაფრად ჩავთვლიდი, ჩემს თავს რომ ვიცნობდე, ამიტომაც წერ არცოდნაზე. სხვასთან ვისთან მქონია საქმე, ვარსკვლავი მე არ ყოფილვარ და ბალახად არ გამიხარია, რომ თავი ნამით დამძიმებოდაო. გვახსენდება გველის მჭამელი მინდიაც, რომელიც წუთისოფლიურ ცოდნას ეზიარა. გაიგო ბუნების ენა, უბედნიერესად გრძნობდა თავს ამ სამყაროში, მაგრამ კაცობრივმა ბუნებამ მაინც გადასწალა. მან ვერ უერთგულა იმ სიბზნეს, რომელიც მან ჯილდოსავით მიიღო. და რა თქმა უნდა, ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ადამიანის გონება სუსტი არის ღვთაებრივი სიბზნის სატარებლად. ადამიანი სამწუხაროდ კარგავს უშუალო დამოკიდებულებას სამყაროსთან და ბუნებასთან.
Arada mas şeyuzli aro şey inarçunos. Tu şey inarçunos iz bavşobas esim mas nişnas ro isikneba gultsfeli samqarostanats da sva adamianebtanats. Saharebashi khom Ieso Kriste ukadagebda tavis mrels rom emsgavset bavshebs, romlebisats ariso sasupeveli, radgan bavshi gultsfeli aris da is qoveltvis tavis tav samkhels, is arasodes araris nigbit. Titon upalits khom asi amjghavnebs ბიბლიაში საკუთარ თავს მე ვარ ის ვინც ვარ. გვახსენდება ჰერმან ჰესეს რომანი ტრამალის მგელი, რომლის თავარი გმირი იმდანაც არის გაუცხოვებული ადამიანებისაგან, ადამიანური საზოგადოებისაგან, რომ თავს ტრამალის მგლად წარმოიდგენს. ასევე შეგვიძლია გავხსენოთ გოდერძი ჩოხელის არაჩვეულებრივი რომანი მგელი. წერალს აქ პირდაპირ შემოყავს ადამიანის მგლები, მაგრამ ისინი დადიან ხალხში ადამიანის ნიღბებით, რომ მათ ძნელად გამოიცნობ. ისინი არიან დაუდობელნი და სასტიკნი. ბესი ხარანაუს მართალია ჯერა, რომ პოეტი ცასთან უფრო ახლოს არის, ვიდრე მიწასთან. ის არც მიწისა, არც ცისა, როგორც აგაკიწერს, ან კიდე ცის დანიშნულია, როგორც ილია იტყოდა, მაგრამ ერის გაზრდილია. ამიტომაც ბესი ხარანაუის ლექსის მეორე ნაწილში სწორედ ამაზეა საუბარი, რომ მას არ შეუძლია საზოგადოებისა და ადამიანების გარეშე, იმიტომ რომ ის წერს ხალხისთვის, ის წერს იმენაზე, რომელიც ხალხმა შექმნა. ამიტომაც ვკითხულობთ ლექსში: მე რომ გავქცეულიყავი საზოგადოებისაგან, მიწისკენ მექნებოდა მაინც ბზირალი თვალი, ვით მგლის ყმუილი და მარტოობის ხვევნა შრიალი. მარტოობის ხვევნა შრიალი არაჩვეულებრივი მეტაფორაა და წარმოადგენს იმას, რომ ადამიანების გარეშეც მარტოობა არის აუტანელი. პოეტი ხომ წეღანაც ვახსენე არის დავალებული თავისი ხალხისაგან და ლექსში ეს ასეც ტრიქონებად არის ჩამოყალიბებული. განა მათ არ შემქმნეს პოეტად თავიანთი უხეში ხელით. ასე მეტაფორულად გამოხატავს პოეტი იმას, რომ თვითონაც არის ხალხის ნაწილი. თანაც ლიტერატურის უმთავრესი თემა ხომ არის ადამიანი, მისი ცხოვრება, მისი ჭიდილი ვნებებთან. ამიტომაც წერს პოეტი: მე ვწერ ადამიანებზე, საამისოდ აღმძრავს ჩემი ახირებული თვისება, რომ მათ ვეკუთვნოდე. მე აღმძრავს მათი ახირებული თვისება, განიცადონ, ეწამონ და შემდეგ ვიღაცებში აღმოაცენონ უნარი, რომ მათი ვნებები თანაგზნობით აღიწეროს. მიხეილ ჯავახიშვილის ჯაყოს ხიზნების ბოლო ეპიზოდში არის ასეთი რამ, როდესაც სასოწარკვეთილი თეიმურაზი აქეთ-იქით აწყდება თვალებით და ოთახის კედლებს ათვალიერებს, უცებ მარგოს დაწერილს წააწყდება: ვნახე, განვიცადე, წამდა, ვტიროდი და თვითონაც ქვითინით გაიმეორებს ამ სიტყვებს. ხოლო გოდერძი ჩოხელი რომანში ადამიანთა სევდა სვამს კითხვას: რა არის ადამიანის სიცოცხლე? ეს არის ადამიანად ყოფნის სევდა. და რა არის სიკვდილი? ეს არის ადამიანად არ ყოფნის სევდა. ამ სევდაზე წერენ პოეტები და ამ სევდაზე წერს ბესი ხარანაულიც ამ ლექსში. ჰომეროსის ოდისეას მერვე თავში ვკითხულობთ ასეთ რამეს: ღმერთები ადამიანებს იმიტომ შეამთხოვენ ხოლმე ფათერაკებს, რომ მომავალ თაობებს სიმღერების შეთხზის საგანი ჰქონდეთო. 30 საუკუნის შემდეგ კი სტეფან მალარმემ, ფრაგმა პოეტმა, ასეთნაირად გაიმეორა ტანჯვის ესთეტიკური გამართლება: ადამიანი და საერთოდ მთელი მსოფლიო იმისთვის არსებობს, რომ ერთ ციგში აღიბეჭდოს. ციგნებს კი ქმნიან წერლები. ასე რომ ბესი ხარანაულიც ამავე აზრს იმეორებს: ადამიანად ყოფნა არის ტანჯვა, მაგრამ ტანჯვის გარეშე არაფერი არ შეიქმნება ღირებული. არ დაიწერება წიგნები და არ შეიქმნება პოეზია. ერთგან ხომ წერს კიდევაც ბესი ხარანაული, რომ მე სხვებისგან იმითი განსხვავდები, რომ ერთი ცრემლით მეტი ვარ ქვენზეო. სწორედ ეს ერთი ცრემლი განსაზღვრავს მის პოეტობას. პოეტი ხომ სხვათა თანაგრძნობისთვის, ხალხის შემწეობისთვის დააჯილდოვა უფალმა პოეზიის ნიჭით. ასე ამ ლექსშიც ეს ლექსი დაგვაფიქრებს ცხოვრებაზე და რა თქმა უნდა გაგვიჩენს უფრო დიდ სურვილს, რომ ადამიანებთან, ადამიანებს შორის განვიცადოთ ტანჯვაცა და სიხარულიც. გირჩევთ წაიკითხოთ ბესი ხარანაულის სხვა ლექსებიც ამავე თემაზე შექმნილი. გმადლობთ ყურადღებისათვის.